მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტების კითხვებს ირაკლი ხმალაძე პასუხობდა და მერის მოადგილესთან ერთდროულად რა თქმა უნდა რამდენიმე თემის მოკითხვას ადებდა. მათ შორის ერთ-ერთი უკავშირდება ავტოსაგზაო შემთხვევების დროს გზაზე ავტომობილების გადაადგილების შეფერხების თავიდან არიდებისათვის ახალ წეს. ვიცემერის განმარტებას როგორ შეიძლება სისტემა მიმუშაოს და სადაზღვაო კომპანიების მხრიდან დანახულ რისკებს ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს, რომელიც დღეს თბილისის მერის მთავრობის სხდომას ესწრებოდა. ანუკა გვიერთდება საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ანუკა საღამოშვიდობისას. ანა, ავტოსაგზაო შემთხვევებში მონაწილე მხარეებს საშუალება აქვთ შემთხვევის ამსახველი ფოტო ვიდეო მასალის შეგროვების შემდეგ ავტომობილები გზის სავალი ნაწილიდან სადაზღვაო სარგებლის დაკარგვის გარეშე გადააყენონ. ამის შესახებ BMG-ს კითხვის საპასუხოდ დღეს თბილისის ვიცემერი ირაკლი ხმალაძე აცხადებს. და ქალაქში ხშირად ქუჩების პარალიზებს ერთ-ერთი მიზეზი ავტოსაგზაო შემთხვევებია, რადგან გადატვირთული მოძრაობის პირობებში შემთხვევის ადგილზე საპატრულო ეკიპაჟები დროულად მისვლას ვერ ახერხებენ, ხოლო იმ შემთხვევაში თუ შემთხვევის მონაწილეებს ავტომობილი დაზღვეული ჰყავთ, შემთხვევის ადგილიდან საპატრულო ეკიპაჟის ადგილზე მისვლამდე ავტომობილის დაძვრის უფლება არ აქვთ. ამ კუთხით არსებული გამოწვევების საპასუხოდ თბილისის მერიას ჰქონდა კომუნიკაცია საპატრულო პოლიციასთან და როგორც დღეს თბილისის ვიცემერი აცხადებს, საპატრულო პოლიციასთან კომუნიკაციის შედეგად გადაწყდა, რომ გზებზე შეფერხებების თავიდან ასაცილებლად შესაბამისი ცვლილებები უნდა ამოქმედებულიყო. მისი თქმით, ავტოსაგზაო შემთხვევის მონაწილე დღესაც, რა თქმა უნდა, ვალდებულია საპატრულო ეკიპაჟთან ზარი განახორციელოს. საპატრულო ეკიპაჟი კი რიგ შემთხვევაში თავად სთავაზობს მხარეებს ავტომობილის გზის სავალი ნაწილიდან გადაყენებას, რომ გზაზე გარკვეულწილად შეფერხებები არ წარმოიქმნას. თუმცა ამ შემთხვევაში მონაწილეებმა ფოტო მასალის გადაღება უნდა მოახერხონ, რაც თავად ავტოსაგზაო შემთხვევის მონაწილეების მხრიდან უნდა მოხდეს, რომლის საფუძველზეც საბოლოო ჯამში საპატრულო ეკიპაჟი ოქმს დაწერს. საპატრულო პოლიციამ ეს გარკვეული ცვლილება არა საკანონმდებლო ხასიათის, არამედ შეთავაზების ფორმატში, მე რამდენადაც ვიცი, უკვე ამოქმედეს, იმიტომ რომ თუ საგზაო შემთხვევის მონაწილეები თანახმა არ არიან, რომ მოხდეს მათი სატრანსპორტო საშუალების გადაყვანა გზამოს ვერავინ დააძალებს და რა თქმა უნდა სავალდებულო უკვე უნდა მივიდეს შესაბამის სამართალდამცავი ორგანო და გაერკვეს თუ რაშია საქმე და რამ გამოიწვია კონკრეტული საგზაო შემთხვევა. ერთადერთი შემთხვევა, რა დროსაც შეიძლება მოხდეს სავალი ნაწილიდან გადაყვანა, თუ ორივე მხარე ამას დააფიქსირებენ ფოტო ვიდეო მასალით და ამ შემთხვევაში თან არ გვაქვს ძიმე დაზიანება და სხეულის დაზიანება, ასე დროს მე რამდენადაც ვიცი, უკვე ხდება საგზაო შემთხვევის მონაწილეებისთვის შეთავაზება, რომ თუ აქვს მასწავლებელი შეიძლება გადაიყვანონ. საზღვაო ინდუსტრიის წარმომადგენლები სატესტო რეჟიმში ამოქმედებულ ცვლილებებში რისკებს ხედავენ. მათი თქმით, არსებობს რისკი იმისა, რომ ფოტო ვიდეო მასალის გადაღება მიკერძოებულად მოხდეს, რაც ზარალიანობას გაზდის. პსპ დაზღვაო სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ აღნიშნული ფაქტობრივი მასალის შეგროვება პროცესებისგან დამოუკიდებელმა სუბიექტმა და რა მისმა მონაწილემ უნდა უზრუნველყოს, რომელსაც არაკეთილ სინთისიერი ქმედების არც მოტივაცია ექნება და არც სურვილი. ეს კი სოფოლებანიძის თქმით საპატრულო ეკიპაჟია. ეს ძალიან დიდი პრობლემა იქნება, იმიტომ რომ ხარემ შეიძლება ვერ გადაიღოს საჭირო ფოტო, ასევე მარტო ფოტო არ არის მნიშვნელოვანი ზარალის ანაზღაურებისთვის. ასევე ხა მხარე უკვე არის დაინტერესებული პირი, რომ სადაზღვაო ანაზღაურება მიიღოს და იქ შეიძლება იყოს გარკვეული მიკერძოებული დამოკიდებულებაც. ეს დასურათება და დოკუმენტირება, რა თქმა უნდა, უნდა გააკეთოს არა დაინტერესებულმა მხარემ, არამედ ნეიტრალურმა მხარემ, რომელიც ობიექტურად ახორციელებს ამას ყველაფერს. შესუსებული ადმინისტრირება ამ წესების გავლენას იქონიებს როგორც რეგრესებზე, ასევე ზარალის რეგულირების როგორც პროცესზე, ასევე ხანგრძლივობაზე და ბუნებრივია, რომ ეს გაზდის ზარალიანობას, თუ ეს ყველაფერი ძალიან გონივრულად არ მოხდა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს კონსულტაცია ამ საკითხებთან მიმართებით. სადაზღვაო ინდუსტრიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ზარალის ანაზღაურების თვალსაზრისით არსებულ პოლისებში ყველაზე დიდი წილი ეგრეთ წოდებულ დამხვდა დაზიანებაზე მოდის შემთხვევაზე, როცა დაზღვეული სადაზღვაო კომპანიაში რეკავს და ამბობს, რომ ქუჩაში გაჩერებული მანქანა დაზიანებული დახვდა და ხშირად ამას ვანდალიზმს უკავშირებს. ესპე დაზღვევა სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გვიხსნის, რომ კონტრაქტით ხშირ შემთხვევაში ადგილზე საპატრულო ეკიპაჟის მისვლა სავალდებულა, თუმცა ხშირად პროცესში დროში ჭიანურდება, ხოლო გადაწყვეტილება პატრულის მხრიდან ყველანაირი საგამოძიებო ქმედებების გარ არ შემიმდინარეობს. ლებანიძე ამბობს, რომ ეს არის თაღლითობა, რომლის ანაზღაურებად სექტორს უწევს. და ასეთ დროს ხდება მარტივი მოქმის გაკეთება, სადაც უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია ხდება. მაგრამ აი ხა მაგალითად ყოფილა ისეთი кейსი, რომ დახვდა დაზიანებული ფარი არის ჩამსხვრეული, პატრული აფიქსირებს ფაქტს, რომ ფარი ნამდვილად ჩამსხვრეულია, მოსულა ადამიანი სადაზღვაო ანაზღაურებისთვის და ფარი ჩამსხვრეულია.
სამსრულია და თუ იმ ადგილზე მოხდა დაზიანება, რაღაცა მინიმალური კვალი მაინც ხოლმე იყოს იმ ადგილზე ამ დაზიანების, ანუ რაღაცა შუშის ნატეხი მაინც ხოლმე იყოს დაგდებული ძირს, რომ დაადგინო ფაქტი, ხო? და ეხა როდესაც ხედავ, რომ ფარი არის დამსრულული და ატკეთებს, ასე ვთქვათ, რეკლამაციას, რომ დამხდა დაზიანებული შემთხვევა და იქ არაფერი კვალი იმ ადგილზე დაზიანების არ იკვეთება, ეს ცალსახად უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ფროდი ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია სადაზღვევო ინდუსტრიისთვის, ამაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება და პირიქით საჭიროა საპატრულო პოლიციის ჩართულობა, რომ ასე ვთქვათ, ფროდები და თაღლითობის შემთხვევები მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. როგორც ცნობილია, დღეს ავტოსატრანსპორტო საშუალებების დაზღვევა ყოფილობითია, შესაბამისად დაზღვეული ავტომობილების წილიც მცირეა, თუმცა უკვე დასრულებულია მუშაობა ავტომფლობელთა მესამე პირის პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევის კანონპროექტზე, რომელიც ამ მიმართულებით ბაზარზე არსებულ თამაშის წესებს ყველა მხარისთვის შეცვლის. საინტერესოა, რამდენად იქნება ეს პრაქტიკაში აქტიურად გამოყენებული და როგორი იქნება რეაგირება, რაც შეეხება პასუხისგებლობის მესამე პირის დაზღვევის ნაწილს. ამაზე უფრო დიდი ხანია ველოდებით პარლამენტის მოქმედებებს და ცხადია, თუ კი სიახლე იქნება, მასაც გაუზიარებთ ჩვენს მაყურებლებს. მადლობა ანუკას.